ბექაპ წერტილიდან წრფისადმი ავლებს პერპენდიკულარულ წრფეს, როგორ უნდა მოიქცეს ის. ანუ, რეალურად ბექ არის ერთი ადამიანი, რომელსაც უნდა რომ აი ამ პ წერტილიდან ა წრფისადმი გაავლოს აი ესე, რაღაცა პერპენდიკულარული წრფე, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ შეგვიძლია რაღაც ავიღოთ მართკუთხა სახაზავი, რომელსაც აქვს აი ეგრე მარტი კუთხე, მე დავადებ ამას ჩვეულებრივ პირდაპირ ძალიან მარტივად, ესე ამ წრფეს დავამთხევ და გავალებ ხაზს, მაგრამ მოდი მივიჩნიოთ, რომ ჩვენ ასეთი ზერილი და მარტივად მოქცევის უფლება არ გვაქვს და მოდი ესე ძალიან პროფესიონალურად და მაღალ დონეზე შევასრულოთ ეს ამოცანა. ესე იგი, არსებობს უამრავი გზა, უფრო ასე ვთქვათ, უფრო ხაზვაში გადადის, ანუ სადღაც ხაზოვებითი გეომეტრიისკენ მივყავართ ამ ყველაფერს. მაგრამ მოდი განვიხილოთ რამოდენიმე ვარიანტი. ესე იგი, მე რა აქ დავსვა რაღაცა წერტილი. და ამ წერტილზე ჩავასო ფარგლის ნემსი და შემდგომში მე მრჩება ამ ფარგლის რაღაცა ანუ აქ არის ფანქარი, აქ არის წვერო, აქ არის ნემსი. და შემიძლია მოვხაზო ხო რაღაცა რადიუსი, სწორედ აი ამ რადიუსის მქონე წრეწირი. მაგრამ ეს რეალურად მე არაფერს არ მშველის, აი სადღაც მეორე წერტილის რომ ავიღო, აქ რომ დავამთხევო ნემსი, ხოლო აქ რომ დავამთხევო სადღაც ფანქარი და აქედანაც რომ მოვხაზო, მე არც ეს მაძლევს არაფერს. ან შემიძლია საერთოდ აი ამ ეს წერტილი დავსვა აი აგერ ნემსი, შეიძლება ფანქარი შემიძლია დავამთხევო პ-ს, მაგრამ ნუ რეალურად არც ეს მაძლევს ძალიან დიდ რაღაცა შველას ამ შემთხვევაში. და მოდი დავფიქრდეთ, ესე იგი, თუ გავაკეთებთ ესეთ რამეს, ანუ წვეროს თუ დავდებთ პირდაპირ პ წერტილზე. აი აგერ რომ დავდო მე აი ამ წერტილში რომ ჩავასო ფარგლის წვერო და უბრალოდ რომ მოვხაზო ისეთი რადიუსის მქონე რკალი, რომელიც გადამიკვეთავს ორ წერტილში აი ამ ჩემს აზრფეს. ესე მოვხაზე ხო რაღაცა წრეწირი და მაქვს ანუ ერთი გადაკვეთის წერტილი და მაქვს მეორე გადაკვეთის წერტილი. მაგრამ ეს რას მშველის? მოდი ახლა ამაზე ვიფიქროთ, როგორ შეგვიძლია რომ წავმართოთ ჩვენი ამოცანა. ანუ მაქვს უკვე სამი წერტილი. ესე იგი მაქვს პ, მაქვს აი ეს გადაკვეთის წერტილი 1 და წერტილი მეორე. მაგრამ საქმე იმაშია, ანუ მოდი პ წერტილს ცოტა გადმოვიტან, იმიტომ რომ აქ მეტი სიზუსტე გვჭირდება, ასე რომ მოდი ამას წავშლი და ოდნავ გადმოვაჩვენე პ წერტილს, რომ ის უფრო რეალისტური იყოს. აი სადღაც აი აქ გამომივა ამ შემთხვევაში პ. აი ხო ჩავარჯო ფარგალი და მოვხაზო, ხო ეს შესაბამისად აი ეს მონაკვეთი, რომ დავფიქრდეთ, გამოვა ამ წრეწირის რადიუსი, ისევე როგორც აი ეს გამოვა წრეწირის რადიუსი. ნუ გვაქვს რაღაცა ფიგურა, ესე იგი მაქვს ტოლფერდა და სამკუთხედი. ანუ წრეწირის ქორდა მაქვს და მაქვს ორი რადიუსი, რომელმაც შემიქმნა რაღაცა სამკუთხედი და ეს სამკუთხედი არის ტოლფერდა. მაგრამ ეს რას უშველის? ანუ უნდა გავაგრძელოთ კიდევ ჩვენი ხაზვა და მოდი დავფიქრდეთ კიდევ რისი გაკეთება შეგვიძლია. უკვე რადგან მე ორი წერტილი მაქვს, ანუ აი აქ რო ვიღებდით ძალიან ალბედზე და ვხაზავდით რაღაცა რკალებს, მე უკვე მაქვს ფიქსირებული წერტილი. ორი ფიქსირებული წერტილი და აქედან უკვე შემიძლია მოვხაზო რკალები და ეს რკალები აუცილებლად დამეხმარება. ესე იგი, ყოველ შემთხვევაში მოვხაზოთ ისეთი რკალები, რომ ერთმანეთს მისდენ, აი ესე რომ მოვხაზო, აი აქ რო ჩავასო წვერო და რომ მოვხაზო და აი აქაც რო ჩავასო და მოვხაზო პატარა რკალი, პატარა რადიუსის მქონე რკალი, ამ შემთხვევაში, ეს არანაირ ინფორმაციას არ მაძლევს. ამიტომ მოვხაზოთ ცოტა დიდი რკალები, სადღაც დაახლოებით აი ამ ხელ რადიუსის მქონე რკალი, რომ მოვხაზო მე აი ესე. და ზუსტად იგივე, ანუ აი ეს რა რადიუსიც არის, ზუსტად იგივე რადიუსის მქონე რკალი რომ მოვხაზო აი აქედანაც, სადღაც აი ამ რადიუსის ტოლი, ზუსტად იგივე შემოვხაზე ხო ეს რკალი და ამ რკალებმა გადამიკვეთეს მე ერთმანეთს. შეიძლება ისინი, ანუ სამი ვარიანტია რა ამ რკალების ურთიერთდამოკიდებულების, გააჩნია ეს რადიუსი. შეიძლება მათ საერთოდ არ გადაკვეთონ ერთმანეთი და შორს აღმოჩნდნენ, როგორც აი ეს ორი რკალი სიტყვაზე, შეიძლება ისინი შეეხონ ერთმანეთს და შეიძლება გადაკვეთონ. ანუ ჩვენ არ შეხების აი ერთმანეთის გარეთ რა აღმოჩნდებიან ეგ ვარიანტი არ გვაწყობს, გვაწყობს ორი ვარიანტი, ანუ ან შეხების ვარიანტი, ან გადაკვეთის. მოდი განვიხილოთ ამ შემთხვევაში გადაკვეთა, იმიტომ რომ ორივე, ასე ვთქვათ, თანაბარი ძალით გვაძლევს შველას, ასე ვთქვათ, ორივე გვაპონინებს აი ამ მეორე წერტილს. ანუ პ-დან პ-ს რომელ წერტილთანაც უნდა შევაერთო, რომ საბოლოო ჯამში გამომივიდეს მართობი აი ამ აზრფისადმი. ესე იგი, როცა გადაკვეთა აი ამ ორმა რკალმა ერთმანეთი, ანუ გადაკვეთის წერტილს დავაწერე რაღაცა 100-ს, მოდი ეს იყოს რაღაცა L 100 ამ შემთხვევაში, აი აქაც რო შევაერთო აი ამ წრეწირების რადიუსები, ესენიც იქნებიან ტოლები, ხო? ამას დავაწერე რაღაცა R დიდს, ამასაც დავაწერე R დიდს. შესაბამისად აი L წერტილს რო შევაერთებ მე P-სთან, აუცილებლად ეს PL მონაკვეთი და PL მონაკვეთი გამავალი წრფეს იქნება აუცილებლად აი ამ
აზრფის მართობული. ნუ მაქვს მოცემული რაღაცა ესეთი ფიგურა, რომელსაც აქ არის ერი, აქ არის პატარა, აქ არის დიდი და მისი დიაგონალები აუცილებლად იქნებიან ურთიერთმართობული. ნუ რაღაც ესეთი ფიგურა. შეიძლება საერთოდ გაუტოლდეს კიდევაც ეს დიდი პატარას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ რაც არ უნდა იყოს აი ესეთი სახის ფიგურაში ყოველთვის ურთიერთმართობულია დიაგონალები ერთმანეთის. ნუ შემიძლია ამას მივცე კერძო სახით, ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიდეს კვადრატი, რომლის დიაგონალებიც ურთიერთმართობულია, შეიძლება გამოვიდეს რომბიც, რომელთა დიაგონალებიც ურთიერთმართობულია, მაგრამ მთავარი სათქმელი და ამოსავალი წერტილი არის ის, რომ მე თუ მინდა რომ პ-დან გავავლო აი ამ აზრფისადმი პერპენდიკულარი, რასაც ვაკეთებ არის ეს, რომ პ-ზე დავასობ ფარგალს და მოვხაზავ ისეთ რკალს, რომ მან გადამიგვეთოს აზრფე და შემდგომში აი ამ გადაკვეთის წერტილებიდანაც მოვხაზავ ისეთ რკალებს, რომ მათ გადაკვეთონ ერთმანეთი, ან შეეხონ მაინც ერთმანეთს, შესაბამისად პ-ს როცა შევაერთებ აი ამ წერტილთან, ეს მონაკვეთი და მონაკვეთზე გამოვალი წერტილი იქნება აუცილებლად აზრფის მართობული. მოდი გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. როგორი სახე ექნება ასეთი წესით აგებულ სამკუთხედს? ანუ გვაქვს რამოდენიმე ეტაპი, ეს ეტაპებად არის დაყოფილი, ანუ 6-ია ამ შემთხვევაში და მოდი წავიკითხოთ თითოეული მათგანი. ესე იგი, გვეუბნებიან რას? პირველი, ფარგლის წვერი დაადეთ A წერტილზე. ანუ აი ამ A წერტილზე უნდა დავადოთ ფარგლის წვერი. შემდგომში ფარგალი, უბრალოდ ფანქარი დაამთხვიე B წერტილს, ანუ აი ესე გავშალე მე რაღაც ფარგალი, მე გქონდეს ესეთი ლამაზი ფარგალი და უნდა დავამთხვიო მე მისი ფანქარი უნდა დაემთხვეს, ესე იგი B წერტილს და უნდა შემოვხაზოთ რკალი. მოდი ამ ფარგალს წავშლი, უბრალოდ ვიზუალიზაციისთვის დავხატე, მაგრამ უფრო თვალსაჩინო რო იყოს ეს ყველაფერი, მოდი ფანქარი დავამთხვიოთ B წერტილს და მოვხაზეთ რკალი. ესე იგი, აი B წერტილზე დავამთხვიე მეორე წვერო და მოვხაზე, ესე იგი შემოვხაზე რკალი. ნუ რკალი დაახლოებით ესე წამოვა. ანუ მეტი აღარც გვინდა, აი მთლიანი წერტილის მეოთხედიც უკვე საკმარისია ჩვენთვის. შემდეგ რა ხდება? ესე იგი, შემოვხაზეთ რკალი, მოვიდით აქამდე, ანუ ეს შევასრულეთ, ესეც. ფარგალი აიღე და დაუკეცავად უნდა ავიღოთ ფარგალი, ანუ ზუსტად იგივე აი ეს AB რადიუსის სიგრძე რჩება, ესე იგი ფარგალს და ზუსტად აი ეს რადიუსის სიგრძე უნდა დავტოვოთ აუცილებლად და ნემსი უნდა დავამთხვიოთ B წერტილს. შემოვხაზ რკალი და გადაკვეთის წერტილს დაწერილ, ანუ ზუსტად იგივეს ვაკეთებთ, ოღონდ ამ შემთხვევაში, როცა A-ში იყო წერტილის ცენტრი, ეხლა უკვე იქნება B-ში. ანუ აქ იქნება ნემსი, ეს იგივე რომ აი ეს ფარგალი, ესეთი ფარგალი რომ მაქვს, ავიღო და უბრალოდ შემოაბრუნო 180 გრადუსით, ესე რომ ავრეკლო პირდაპირ აი ესე და რომ შემოვხაზო, ანუ აქედან რკალი და აქედან რკალი. ესე იგი, ანუ B-ში დავამთხვიოთ ჩვენ ნემსი, მე A-ზე, ანუ A-ში მოხდება ფანქარი და აქედანაც ზუსტად შემოვხაზავთ ესეთ რკალს და რა თქმა უნდა ისინი გადაკვეთენ ერთმანეთს და იმ გადაკვეთის წერტილზე გვეუბნებიან, რომ გადაკვეთის წერტილს დააწერეთ C. ესე იგი, აი ეს წერტილი გამომივიდა მე C. მოდი გარედან დავაწერ. შეერთე A წერტილი C-სთან და B-სთან, ანუ შეიკრება რაღაცა სამკუთხედი და აი ამ სამკუთხედის კერძო სახე გვაინტერესებს ზუსტად. მოდი რაიმე მკვეთრი ფერით შევაერთებ აი ამ A-ს წერტილს C-სთან და C-ს შევაერთებ B-სთან და გვაინტერესებს ჩვენ აი ეს ABC სამკუთხედის შეგვიკრა, ხო? ანუ სამკუთხედი ABC-ს კერძო სახე გვაინტერესებს, ანუ როგორი სამკუთხედი ABC. ნუ ალბათ მივხვდებით, რომ მის რაღაცა კერძო სახე იქნება ნამდვილად, ანუ არ იქნება რაღაც ესეთი უსახური სამკუთხედი და რაღაცა ზოგადი სამკუთხედი, ეს არის რაღაცა კერძო. ესე იგი, დავიწყოთ აი ამ რკალიდან. სიტყვაზე აი ეს რკალი რო გავაგრძელოთ, მიიღება რაღაც ერთი წრეწირი და ამ წრეწირის ცენტრი არის A წერტილი. თუმცა აი ამ წრეწირის რადიუსი მოდი ავღნიშნოთ R დიდით. ეს სწორედ R დიდი იქნება ABC, იმიტომ რომ ABC ეკუთვნის აი ამ წრეწირს, ხო? ესე იგი AB და AC არის ორივე აი ამ წრეწირის რადიუსი. პირველი წრეწირის, ანუ საუბარი მაქვს ჯერ მარცხენა რკალზე. შესაბამისად, ანუ ამასაც ერქმევა R. ანუ სამკუთხედი არის ტოლფერდა ყველა ვარიანტში. მოდი შუაში მოვხაზავ აი ესე. ეს არის ტოლფერდა, რადგან ერთი რადიუსი მაქვს და მეორე რადიუსი. ნებისმიერ წრეწირში აი ესე რო ავიღო, ანუ მოდი ეს იყოს A და რაღაცა C წერტილს ავიღებ და შემდგომში ავიღებ რაღაცა B წერტილს და აი აქ მაქვს R. შესაბამისად, აი ამ ორი გვერდით შედგენილი სამკუთხედი აუცილებლად იქნება ტოლფერდა, მაგრამ მოდი დავფიქრდეთ კიდე თუ შეიძლება მისი განზოგადება და კიდე თუ შეიძლება მისი რაიმე უფრო კერძო სახის პოვნა. უბრალოდ ეს უნდა მეთქვა. მოდი დავიწყოთ. ესე იგი, მეორე წრეწირიც მაქვს ამასთანავე და მეორე წრეწირის ცენტრი არის სწორედ აი ამ B-ში. აი აქედან B-დან კიდე რო დავხაზო ესეთი წრეწირი, გამომივიდა რა? ანუ B-ში
ანუ B-აც გამოდის მეორე წერტილის რადიუსი. გამოდის რომ აი AB მონაკვეთი არის ისევე როგორც ეკუთვნის როგორც აი ამას პირველ წერტილს, ეკუთვნის ასევე მეორე წერტილსაც და არის ეს მათი საერთო რადიუსი. შესაბამისად, მეორე წერტილის რადიუსიც არის R დიდი და ასევე მეორე წერტილის რადიუსი არის BC. შესაბამისად, რადგან BC უდრის BA-ს, გამომივიდა რომ BC-ც უდრის R დიდს. და თურმე ეს ყოფილა ისევე როგორც ტოლფერდა, უფრო მეტიც ყოფილა ტოლგვერდა სამკუთხედი. ამიტომ მოდი დავწერ, რომ ABC სამკუთხედი ABC არის ტოლგვერდა. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე, ესე იგი, ეს სამკუთხედი აღმოჩნდა ტოლგვერდა და მოდი შემდეგი ამოცანას წავიკითხოთ. რა მოსაზრება დაასაბუთებდა ABC სამკუთხედის მართკუთხა სამკუთხედობას. ესე იგი, მოცემული გვაქვს რაღაცა ABC სამკუთხედი ამ შემთხვევაში, თუმცა არ ვიცით მისი კონკრეტული სახე, მაგრამ აი რო გვაინტერესებდეს ამ სამკუთხედის, გვაინტერესებდეს რა უფრო აი რო გვინდოდეს რომ ეს სამკუთხედი იყოს მართკუთხა, ამ შემთხვევაში რა პირობა იქნებოდა საჭირო. მოდი დავფიქრდეთ, რადგან მოცემული გვაქვს რაღაცა საკოორდინატო სიბრტყე და ამ საკოორდინატო სიბრტყეზე არის დასმული ABC სამკუთხედი და გვინდა რომ აი სიტყვაზე მართკუთხე იყოს B-სთან, ამ შემთხვევაში რა იქნებოდა საჭირო. წარმოვიდგინოთ რომ აი AB-ზე და BC-ზე არის გავლებული რაღაცა წრფე, ეს არის გავლებული წრფე, ისევე როგორც BC-ზე არის გავლებული წრფე და ამას დავაწერე, ესე იგი ეს არის A წრფე, ეს არის B წრფე და მე მინდა რომ ეს A წრფე იყოს მართობული B წრფის. მოდი გავიხსენოთ რა იყო საჭირო წრფეების მართობულობისათვის, ანუ A წრფე, B წრფე, თითოეული წრფე, ანუ შეიძლება იყოს მოცემული რაღაცა Y უდრის KX + B სახით. მაგრამ ამას იქნება თავისი K, რა თქმა უნდა, მოდი ამას დავაწეროთ, რომ ამას აქვს რაღაცა K1, ტოლობა ცოტა არასწორია. ამიტომ დავაწერო აი B-ს აქვს რაღაცა K1 კოეფიციენტი, ხოლო A-ს აქვს K2 კოეფიციენტი. ანუ ეს K განსაზღვრავს დახრილობას. მოცემული მაქვს რაღაცა აი მოდი გავავლებ რაღაცა X წრფეს და დახრილობა A-ს იქნება აი ეს კუთხე, ხოლო B-ს დახრილობა იქნება ეს კუთხე. B-ს დახრილობა ბევრად მეტია ვიდრე 100, როგორც ხედავთ, იმიტომ რომ ეს არის მახვილი და ეს არის ბლაგვი, მაგრამ მოდი გავიხსენოთ დამოკიდებულება. მე შეგახსენებ ურთიერთ დამოკიდებულებას, ანუ ეს არის A წრფე, ეს არის B წრფე და ისინი მართობულები არიან. შესაბამისად, თუ B-ს ეკნებოდა რაღაცა K1 დახრა, ამ შემთხვევაში A-ს უნდა ქონოდა K1 გადაკეთებული აი ესე. ანუ თუ B-ს ეკნებოდა K1 დახრა, A წრფეს ეკნებოდა 1 შეფარდებული K1-თან დახრა. და ანალოგიურად, ანუ თუ A-ს აქვს K2 და K2-ით მინდა გამოვსახო B-ს დახრა, ანუ A-ს დახრა არის K2 და B-ს დახრა იქნებოდა -1 შეფარდებული K2-თან. სწორედ ესეთი ურთიერთ დამოკიდებულება შესაბამისად, მე თუ მინდა დავწერო აი ამ სამკუთხედზე მოსაზრება და მინდა რომ დავასაბუთო რომ ABC სამკუთხედი არის მართკუთხა, ამ შემთხვევაში საჭიროა რომ K ABC რომ გავამრავლო მე K BC-საზე უნდა მივიღო -1 საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მათი ნამრავლი გამოდის -1. ესე იგი K1 როცა გამრავლდება -1 შეფარდებული K1-ზე, ანუ B-ს დახრა რომ გამრავლდება A-ს დახრაზე, გამომივა -1, იმიტომ რომ K1-ები შემეკვეცება და დამრჩება -1. ანალოგიურად, აი K2 რომ გავამრავლო 1 შეფარდებული K2-ზე, აქაც K2-ები შემეკვეცება და დამრჩება -1. ანუ მათ შორის დამოკიდებულება შეიძლება მოიცეს აი ესე, ანუ AB-ს დახრა, მე რომ გავამრავლო BC-ს დახრილობაზე, ან AB-ზე გამავალი წრფის დახრილობა რომ გავამრავლო BC-ზე გამავალი წრფის დახრილობაზე, მე უნდა მივიღო აუცილებლად საბოლოო ჯამში -1. და სწორედ ეს არის პასუხი და ეს მოსაზრება დაასაბუთებდა ABC სამკუთხედის მართკუთხა სამკუთხედობას. მოდი გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე კიდევ. ესე იგი, მოცემული მაქვს, მოდი ცოტა კიდე მაღლა ავწევ აი ესე. მოცემული მაქვს ABCD პარალელოგრამი, ესე იგი ABCD პარალელოგრამი მაქვს მოცემული ისევ და ისევ საკოორდინატო სიბრტყეზე, ამას დავაწერ მოდი X, ამას დავაწერ Y-ს და იპოვეთ მისი დიაგონალების გადაკვეთის წერტილის კოორდინატები. ესე იგი, AC დიაგონალი და BD დიაგონალი მაქვს მოცემული და ისინი იკვეთებიან ამ წერტილში, მოდი ამას დავაწერ რაღაცა K წერტილს და მოდი ვიპოვოთ მათ დიაგონალების გადაკვეთის წერტილის კოორდინატები. გავიხსენოთ, ანუ შუა წერტილის კოორდინატები, ანუ მაქვს მოცემული რაღაცა DB მონაკვეთი და ეს DB მონაკვეთი K წერტილით არის გაყოფილი შუაზე, მაგრამ ასევე აი AC მონაკვეთიც არის გაყოფილი შუაზე, ხო? ანუ მე შემიძლია დავწერო K-ს კოორდინატები D-სა და B-ს გამოყენებით და დავწერო K-ს კოორდინატები A-სა და C-ს გამოყენებითაც, იმიტომ რომ თითოეული მათგანის კოორდინატები მე ასე თუ ისე გამოსახული მაქვს და რა თქმა უნდა D-ს კოორდინატებიც მეცოდენება ეს არის 0, 0, იმიტომ რომ ის
სათავეში მდებარეობს. შესაბამისად, მოდი განვიხილოთ ჯერ k როგორც db-ს შუა წერტილი და დავწეროთ ესე. გავიხსენოთ ზოგადად შუა წერტილის კოორდინატები, მე თუ მექნებოდა მოცემული რაღაცა a წერტილი და b წერტილი. a წერტილის კოორდინატები თუ იქნებოდა x1, y1 და b წერტილის კოორდინატები თუ იქნებოდა x2, y2, ამ შემთხვევაში შუა წერტილი რაღაცა c წერტილი კოორდინატები იქნებოდა x-ების საშუალო არითმეტიკული, ანუ მისი x კოორდინატი იქნებოდა a-სა და b-ს x კოორდინატების საშუალო არითმეტიკული და y კოორდინატი მისი იქნებოდა y-ების საშუალო არითმეტიკული. ზუსტად იგივე ხდება აქაც, რადგან მე ვიცი, აი ამ ორივე წერტილის კოორდინატი შემიძლია ძალიან მარტივად დავწერო უკვე k წერტილის კოორდინატები. ესე იგი, მე დავწერ, რომ k წერტილის კოორდინატებია, მოდი განვიხილოთ ჯერ როგორც db-ს შუა წერტილი. ანუ a + c არის b-ს x კოორდინატი, შესაბამისად a + c-ს დაემატება d-ს x კოორდინატი, ანუ 0 და გაიყოფა 2-ზე, იმიტომ რომ საშუალო არითმეტიკულზეა საუბარი. მაქვს 2 მონაცემი, ანუ a + c და მაქვს 0 და ანუ მათი რაოდენობა რადგან არის 2, ამ შემთხვევაში გაიყოფა 2-ზე, ანუ არ დაგავნიოთ იმან რომ აქ 3 შესაკრები მაქვს. 3 შესაკრები კი მაქვს, მაგრამ საუბარია 2 წევრზე, ეს არის a + c, ხოლო ეს არის 0. შესაბამისად ეს გაიყოფა 2-ზე. რაც შეეხება y კოორდინატს, ეს იქნება b-ს დამატებული 0 შეფარდებული 2-თან. ანუ საბოლოო ჯამში გამომივიდა a + c-ს ნახევარი და b-ს ნახევარი. თუმცა მოდი დავწეროთ როგორც a-სა და c-ს შუა წერტილი, მოდი ესე განვიხილოთ, ესეც და c-სით დარიგით უნდა მივიღოთ ზუსტად იგივე რაღაც. ანუ a-ს x კოორდინატი მაქვს a, ესე იგი a-ს დაემატება c-ს x კოორდინატი, ანუ c, რომელიც გაიყოფა 2-ზე, საშუალო არითმეტიკულზეა საუბარი, ხოლო შემდგომში უკვე b-ს დაემატება 0 და გაიყოფა 2-ზე. ანუ შემიძლია დავწერო პირდაპირ როგორც b-ს ნახევარი და როგორც ხედავთ, იდენტურია ეს ორი რაღაცა ერთმანეთთან, იმიტომ რომ მე რო რეალურად ნულები მოვაშორო, აქ დამრჩება იგივე შედეგი. აი ეგ რომ მოვაშორო 0, აქაც რომ მოვაშორო 0, დამრჩება a + c-ს ნახევარი და b-ს ნახევარი, ანუ საბოლოო ჯამში k-ს კოორდინატები გამოგვივიდა a + c-ს ნახევარი და b-ს ნახევარი.